ევროპარლამენტმა საქართველოს ევროკავშირის ასოცირების შეთანხმების შესრულების შესახებ რეზოლუცია 528 ხმით 97 წინააღმდეგ მიიღო დოკუმენტით, რომელზეც ევროპარლამენტარმა ანდრეს მამკინსმა იმუშავა საქართველოს ევროკავშირის 4-წლიანი თანამშრომლობა არის შეჯამებული. ევროპარლამენტის სარეზოლუციო ნაწილში საუბარია მიღწევებზე, გამოწვევებზე, ასევე ევროპარლამენტის რეკომენდაციებზე. პრობლემების რიგში გაწერილია ასევე კანონის უზენაესობა, რომელიც ჩვენ ახლა ვისაუბრეთ დემოკრატიის ჭრილში, ადამიანის უფლებები, ეფექტური მართლობა და ასე შემდეგ. ასევე არ გამორჩენიათ ადამიანის უფლებების ნაწილში აზერბაიჯანელი ჟურნალისტის აფგან მუხთარლის საქმე და საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებენ ევროპარლამენტარები, რომ ამ ქვეყნის ტერიტორიაზე უსაფრთხო გარემო შექმნას. მოკლედ ამ და სხვა შეფასებებზე, რომელიც ევროპარლამენტარებმა უკვე დადეს რეზოლუციის სახით, უკვე გავაგრძელებთ სტუმართან ერთად საუბარს. გოგიტა ღვედაშვილი არის ჩვენი სტუმარი, რომელიც არის საქართველოს უსაფრთხოებისა და განვითარების ცენტრის ევროკავშირის პროგრამების დირექტორი. მოგესალმებით, ბატონ გოგიტა. სალამშვილობის. მიესალმებით თქვენს სპანელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში, სანამ დავიწყებდეთ იმის მიმოხილვას, თუ რა მიღწევები გვაქვს და რა ჩავარდნები გვაქვს, მანამდე ზოგადად რომ მიმოვიხილოთ საქართველოს ევროკავშირთან გაფორმებული ამ ხელშეკრულებით რა ვალდებულებები აიღო თავისთავზე, თავის მხრივ რა ვალდებულებები იკისრა ევროკავშირმა. მოკლედ ანგარიში რაზე იყო ეგ თემა, რომ განვიხილოთ ჯერ. სწორედ, რა თქმა უნდა, ასოციაციების ხელშეკრულება არის ის ჩარჩო დოკუმენტი, რომელიც განსაზღვრავს საქართველოსა და ევროკავშირის მიმდინარე დღის წესრიგს და მიზნად ისახავს, რომ რაც შეიძლება მეტად დაუახლოვდეს საქართველოს ევროკავშირის მათა საბოლოო ჯამში ჩვენი ქვეყნის გაცხადებული მიზანი მკაფიოდ ვიცით, რომ არის ევროკავშირში გაწევრიანება და ასოციაციების ხელშეკრულების მკაფიო მიზანიც არის, რომ მხარი დაუჭიროს საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციას. ამდენად, რა თქმა უნდა, ყოველწლიურად ხდება ევროკავშირის ასოციაციების ხელშეკრულების იმპლემენტაციის მონიტორინგი და მსგავსი ანგარიშები მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის, რათა ერთად შევაფასოთ რა იყო ჩვენი მთავარი მიღწევები, რა მთავარი გამოწვევების წინაშე დგას საქართველოს ევროინტეგრაციის თვალსაზრისით. ამდენად გასული წელი ამ მხრივ ნამდვილად ბევრი მიმართულებით იყო საინტერესო, უნდა აღინიშნოს ცალსახად, რომ ჩამოყალიბდა ახალი უმაღლესი დონის ფორმატი საქართველოსა და ევროკავშირის შორის, რაც ნამდვილად არის მიღწევა და რაც არის პოლიტიკური გზავნილი ევროკავშირის მხრიდან, რომ საქართველოს ინტეგრაციის პროცესი კიდევ უფრო ღრმავდება. ცალსახად მნიშვნელოვანია ისიც, რომ საქართველო ბოლო 3 წლის განმავლობაში მუდმივად იღებს აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყნებში ყველაზე მეტ ფინანსურ მხარდაჭერას, რათაც ახორციელებს იმ დღის წესრიგს, რომელიც ევროკავშირთან არის შეთანხმებული და ევროკავშირის პირობითობის ან conditionality-ის პრინციპის სწორედ იმას ემყარება, რომ მეტი განხორციელებული რეფორმების სანაცვლოდ საქართველოს ექნება შესაძლებლობა, რომ მეტი ფინანსური და პოლიტიკური მხარდაჭერა მიიღოს ევროკავშირის მხრიდან. ამდენად ამ მიმართულებით პროგრესი შეიძლება ითქვას, რომ ნამდვილად არის, მაგრამ თავისთავად ცხადია, ევროკომისიის ანგარიში მოხდა ის ცალკეული ფაქტებიც, სადაც მიუხედავად შესაძლო საკანონმდებლო დაახლოებისა კვლავ რჩება სისტემური გამოწვევები და ასეც სათანადო ყურადღება და რეაგირება შეიძლება. რო დავაზუსტოთ, გარდა იმისა, რომ ჩვენ უვიზოდ 37 ევროთ შეგვიძლია გადავფრინდეთ ბერლინში და იქ ლუდი მივირთოთ, ამის გარდა რა მთავარი მიღწევა გქონდა ამ წლების განმავლობაში ევროკავშირში? რაც უხარვეზად შეასრულა ჩვენმა ქვეყანამ, იმიტომ რომ ხარვეზებზე უნდა ვისაუბროთ. მოდი ჯერ პოზიტიური ინფორმაცია დავიწყოთ, აი რა გააკეთა უხარვეზოდ აი ამ შეთანხმებების დროს. თასახად უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო პერიოდის ყველაზე მნიშვნელოვანი მიღწევა ეს არის ვიზო მიმოსვლის მინიჭება და საქართველოს განახორციელა ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები, რაც უკავშირდებოდა ადამიანის უფლებებს, რაც უკავშირდებოდა საზღვის მართვას, მიგრაციის მართვას, ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლას, რის შედეგადაც ჩვენ მივიღეთ უვიზო რეჟიმი. თუმცა ის ინდიკატორები კვლავ არის ასახული ასოციაციების შეთანხმებაში და ამდენად კვლავ არის მეტი მუშაობა საჭირო იმისთვის, რომ ჩამოყალიბდეს მდგრადი და მტკიცე
სისტემა. საქართველოს მნიშვნელოვანი ცვლილებები განახორციელა ასევე, რომელზე დაყრდნობითაც ჩვენთან გაიხსნა აღმოსავლეთ პარტნიორობის ევროპული სკოლა განათლების სისტემაში. Erasmus Plus-ის პროგრამა არის ძალიან წარმატებული, საქართველოს ძალიან აქტიურად იყენებს და ტოპ არ ქვეყანაში შედის, რომელიც სარგებლობს მაღალი მაჩვენებლით Erasmus Plus-ის გამოყენებით. ასევე აღსანიშნავია DCFTA-ის ფარგლებში მიღწეული პროგრესიც, სულ უფრო მეტი ქართული პროდუქცია გადის ევროკავშირის ბაზარზე, მცირე და საშუალო ბიზნესისთვის მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყანაში მათი კონკურენტუნარიანობის გაზრდა და ამისთვისაც ევროკავშირისგან მიიღებთ მნიშვნელოვან ფინანსურ მხარდაჭერას. ბატონ გოგიტა, გაგაწყვეტინებ. მამკისის ანგარიში თითქმის თქვენ რა ჩამოთვალეთ, თითქმის ამ და სხვა მიმართულებებზე დადებითი შეფასებები წერია, თუმცა მე უკვე კრიტიკაში და რეკომენდაციების ნაწილში როცა გადავდივარ, აი ამავე მიმართულებებზე წერია, რომ არის საჭირო გაძლიერება, არის საჭირო, რომ წინ წავიდეთ. აი რას ვერ ვაკეთებთ კარგად, რაღაც თანახევრად ვაკეთებთ თუ უბრალოდ ამას დრო სჭირდება, რომ განტკიცდეთ, თქვენ როგორც თქვით, სისტემურად განტკიცდეს ეს მიმართულებები და პროექტები? ძალიან მნიშვნელოვანია, ერთი, რომ ჩვენ მივიღოთ კანონები და ჰარმონიზაცია მოხდეს საკანონმდებლო ბაზის, მაგრამ ამასთანავე მნიშვნელოვანია, რომ ამ კანონებმა პრაქტიკაში იმუშაონ და შევქმნათ სათანადო გარემო იმისთვის, რომ ეფექტურად მოხდეს ამ კანონების იმპლემენტაცია. ევროპარლამენტის ანგარიში მკაფიოდ იყო აღნიშნული, რომ მეტი ძალისხმევა მართებს საქართველოს სამუშაო სტანდარტების და შრომის უსაფრთხოების მიმართულებით. ასევე მკაფიო მინიშნებები იყო გაკეთებული გარემოს დაცვის და მოწყვლადი ჯგუფების დისკრიმინაციის ესთან დაკავშირებით. ერთის მხრივ ჩვენ მართალია მივიღეთ ანტიდისკრიმინაციული კანონი, რაც იყო თავისთავად ცხადია, პრინციპულად მნიშვნელოვანი, მაგრამ ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რეალობაში, პრაქტიკაში მოხდეს ამ კანონის ეფექტიანი გამოყენება და ჩვენ კიდევ ხედავთ, რომ სამწუხაროდ რიგ შემთხვევებში სათანადო ფინანსური, ადმინისტრაციული თუ სხვა ტიპის საკანონმდებლო ხარვეზებიდან გამომდინარე, ნამდვილად არის მეტი ძალისხმევა საჭირო იმის, რომ პრაქტიკაში მივიღოთ ის შედეგები, რაც თქვათ უკვე მოხდა საკანონმდებლო ჰარმონიზაციის თვალსაზრისით. თუმცა გარემოს დაცვა და ბატონ გოგი, თუმცა გარემოს დაცვა და ადამიანის უფლებები ისევ სუსტურ წერტილად რჩება ამავე ანგარიშის მიხედვით. ნამდვილად, კიდევ იყო აღნიშნული ის, რომ პროპორციულ საარჩევნო სისტემის ამოქმედების გადავადებაც მნიშვნელოვანი გამოწვევაა. საუბარი იყო მართსაჯულების სისტემაზე და სასამართლო და პროკურატურის რეფორმის მნიშვნელობაზე. ამდენად ეს არის ისეთი ფუნდამენტური და პრინციპული საკითხები, სადაც ნამდვილად აუცილებელია ძალიან გამჭვირვალე, ძალიან სისტემური მიდგომა იმის, რომ ჩვენ გქონდეს გრძელვადიანი და მდგრადი შედეგები. ამდენად საჯარო სამსახურის რეფორმა, მათ შორის და ანტიკორუფციული რეფორმაც არის აი ამ პაკეტის ნაწილი. მთლიანობაში უნდა აღინიშნოს, აი გარკვეულ მიმართულებით პროგრესი ნამდვილად არის, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ცალკეულ საკითხებში მკაფიოდ ჩანს, რომ რჩება სისტემური გამოწვევები და საქართველოს ხელისუფლებას მართებს უფრო მეტი პრინციპულობა და მეტი ძალისხმევის გამოჩენა იმისთვის, რომ აქ ჩამოყალიბდეს მდგრადი და ეფექტიანი სისტემა, რომელიც ყველა შემთხვევაში უზრუნველყოფს სათანადო, ადეკვატურ და ეფექტიან რეაგირებას იმ გამოწვევებზე, რომელიც საწუხდება. აქვე მინდა რომ დავამატო, რომ ეს ანგარიში მიღებული არის ნოემბრის პირველ ნახევარში და სავარაუდოდ შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუ ეკონომისტის დემოკრატიის ინდექსმა რაღაც ხარვეზები დაინახა პოსტსაარჩევნო პერიოდში და დაგვიწია ქულები, შეიძლება თუ არა ველოდეთ, რომ ევროკავშირიც ასევე შეიძლება მკაცრი იყოს შემდგომ ანგარიშებში, იმიტომ რომ მაგალითად ამავე ანგარიში უკვე ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, რომ ლაპარაკობს იმაზე, რომ სისტემა არა, ინსტიტუტები არა და ყურადღება აქვს გამახვილებული მათ შორის ბიძინა ივანიშვილის ფაქტორზე და ოლიგარქიულ ფაქტორზე. თუ ამას დაუმატებთ იმ 600,000 ადამიანის ვალის ჩამოწერას და არჩევნებზე საკმაოდ კრიტიკას საერთაშორისო საზოგადოებისგან, რას ელით, რომ რაიმე საფრთხე ხوار შეექმნება ასოცირების შეთანხმების იმპლემენტაციის პროცესში? საარჩევნო პროცესმა გამოაჩინა, რომ კვლავ რჩება მნიშვნელოვანი გამოწვევები, რაც უკავშირდება იმ სამართლიანი საარჩევნო გარემოს შექმნას, განსაკუთრებით მეორე ტურის წინ უფრო თვალსაჩინო იყო ის გამოწვევები, რაც სამართლიანი საარჩევნო გარემოსთან არის დაკავშირებული. ამდენად საერთაშორისო ორგანიზაციებმა, მათ შორის ევროთოს სადამკვირვებლო მისია, მათ გააკეთა მკაფიო მინიშნებები, რომ მსგავსი ტიპის საარჩევნო გარემო არ შეესაბამება ევროპულ სტანდარტებს და მათ შორის ევროპარლამენტარებმა და ევროკავშირებმა
კავშირის მხრიდან იყო ძალიან კაფიო მინიშნება საქართველოსგან ისინი მოელიან გაცილებით მაღალი სტანდარტის დამკვიდრებას და ასებული გამოწვევები უნდა შეიცვალოს. თავისთავად ცხადია ამ ეტაპზე რა თქმა უნდა ეს კითხვის ნიშნის ქვეშ არ დააყენებს საქართველოსა და ევროკავშირის თანამშრომლობას ან ასოციაციების ხელშეკრულების განხორციელების საკითხს, მაგრამ საარჩევნო კანონმდებლობა, საარჩევნო პროცესი არის ერთ-ერთი ფუნდამენტური საკითხი, რომელიც ჩვენი ქვეყნის დემოკრატიას უკავშირდება, ამდენად თავისთავად ცხადია ევროკავშირი ფიქრობ იქნება ძალიან პრინციპული ისეთ მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით, როგორც ქვეყნის არჩევნები და საარჩევნო სისტემა. ბატონ გოგიტა, თქვენ თქვით რომ აი რამდენჯერმე ახსენეთ სიტყვა რაღაც კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენება. აი ახლა ამ პერიოდში რა პროცესი მიმდინარეობს, რამაც შესაძლოა კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოს უკვე რაღაც სამომავლოდ ასოცირების შეთანხმებით ნაკისრივალდებულების შესრულების ამბავი. ჰიპოთეტურად რო დავუსვათ. ჰიპოთეტურად. თუნდაც ჩვენ ახლა დემოკრატიაზე ვსაუბრობდით და მართლმსაჯულების სისტემა, მოსამართლეთა არჩევის სისტემა, ესეც ძალიან კრიტიკულად არის შეფასებული ასოცირების ანგარიში, ხო? ჩვენ ვიცით რომ ქართველი სპეციალისტი ყავდა დაქირაობილი, რომელსაც არ დაინდო საქართველოს მთავრობა და ძალიან კრიტიკულად შეაფასა აქ მიმდინარე პროცესები. აი ფიქრობ თუ არა რომ რაღაც ხდება ეხლა და მე უკვე ყურადღება რომ გავამახლოთ იმაზეც რომ სპეციალურად აღნიშნე რომ არის ნოემბრის პირველ ნახევარში მომზადებული და ამის შემდგომ ჩვენ მოსამართლეების დანიშნვის სკანდალიც გქონდა კონდა 2019 წლის შეფასების ანგარიში თავარავდოთ მოხდება ის პროცესები რაც ახლა მიმდინარეობს. აუცილებლად მოხდება ეს პროცესები, მოხდება საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებული საკითხებიც ნამდვილად და ყველაზე პრინციპული საკითხი ალბათ, როდესაც ჩვენი ქვეყნის მომავალ დემოკრატიულ განვითარებაზე ვსაუბრობთ, ალბათ ეს იქნება მომავალი საპარლამენტო არჩევნები, სადაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვზუმოთ სათანადო სამართლიანი გარემოს შექმნა. რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ სამწუხაროდ აი სასამართლო სისტემა რჩება იმ თემად, რომელიც ყოველთვის თქვენ გადახედოთ, თქო პარლამენტის წინ ანგარიშებსაც მუდმივად მართლმსაჯულების სისტემა, სასამართლო და პროკურატურის რეფორმა სამწუხაროდ არის ის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, რომელსაც ჯერ კიდევ დღის წესრიგში დგას და ფუნდამენტურად ამ პრობლემის აღმოფხვრა ვერ მოხდა. ეს ახალი პრობლემა დღეს არ დამდგარ დღის წესრიგში, თუმცა სამწუხაროა, რომ ჩვენ ვერ შევძელით ამდენ წლების მიუხედავად რაღაც გარდამტეხი რეფორმის და მნიშვნელოვანი ცვლილებების შეტანა, მაგრამ კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ამ ეტაპზე ეს ცვლილებები, რაც ახლა მიმდინარეობს, ევროკავშირი მუდმივად აკვირდება მიმდინარე პროცესებს და მუდმივად სხვადასხვა ფორმატებში გამოხატავს საკუთარ პოზიციას და მე რაც ვქონია ჩემი შეფასებით არის ხოლმე საკმაოდ პრინციპული ამ საკითხებთან მიმართებაში, ამდენად ევროკავშირის მხარდაჭერით მნიშვნელოვანი ფინანსური მხარდაჭერა არის ევროკავშირის მხრიდან იმისთვის, რომ ამ იმასწლებით სათანადო რეფორმები განხორციელდეს და თავისთავად ცხადია საქართველოს ხელისუფლებას ნამდვილად მართებს მეტი ძალისხმევა და მეტი პრინციპულობა იმისთვის, რომ სათანადო შედეგები მივიღოთ. ნახოთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ის ამბიცია, რომ ჩვენ გავხდეთ ერთიანი ევროპული ოჯახის ნაწილი და გავერთიანდეთ კავშირის ინსტიტუტებში, თუ ჩვენ არ გვექნა მყარი და მდგრადი სასამართლო სისტემა და არ მოხდა შესაბამისი რეფორმების განხორციელება, თავისთავად ცხადია ეს მიზანიც ვერ იქნება მიღწეული. იმიტომ რომ ევროკავშირი სწორედ ემყარება იმ კანონს, ის უზენაესობას, ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებს და თუ ჩვენ გვინდა მოვიაზრებ თავს ამ ოჯახის ნაწილად, თავისთავად ცხადია, უნდა ვაკმაყოფილებდეთ იმ სტანდარტს, რაც ევროკავშირშია დამკვიდრებული. შეიძლება ითქვას, რომ ჯერ არაფერი ისეთი გამოუსწორებელი არ გაგვიფუჭებია და შეიძლება ითქვას, რომ მართლა მომდენო 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები იქნება ტესტი იმის, თუ საქართველოს რა გზაზე დგას, მაგრამ მე მინდა ყურადღება გავამახვილო ევროკავშირთან ურთიერთობაზე და თანამშრომლობაზე, იმიტომ რომ ეს არ მოიცავს მხოლოდ ეკონომიკურ ასპექტებს და მხოლოდ რაღაც უვიზო რეჟიმს, მათ შორის უსაფრთხოების საკითხებში გვაქვს ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი თანამშრომლობები და მინდა რომ კორუფციანთა ბრძოლის პოლიციის მიმართულებით, მინდა რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში აი ამ სხვა მიმართულებებით რა მიღწევები გვაქვს, ად გავაღრმავეთ ურთიერთობა და მეგობრობა ევროკავშირთან, ისიც რო გვიამბოთ.
ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური საკითხია ევროკავშირის საერთო უსაფრთხოების საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის სფეროში თანამშრომლობა, რამდენადაც ვიზა ლიბერალიზაციის ფარგლებში მაგალითად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თავი სწორედ ეხებოდა უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობის გაღრმავებას, მათ შორის მოხდა ევროპოლთან ძალიან მაღალი დონის ჭიდო თანამშრომლობის ჩამოყალიბება და დღეს, როდესაც ჩვენ საუბრობთ ევროკავშირთან თანამშრომლობაზე, უნდა აღინიშნოს, რომ ნამდვილად ევროკავშირმა ცალსახად ხაზი გაუსვა იმასო, საქართველოს ძალიან მაღალ დონეზე ოპერატიულად თანამშრომლობს ორგანიზებულ დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლაში, მათ შორის კრიმინალთან წინააღმდეგ ბრძოლაში. საქართველო იყო მე-13 კალათაში, რომელიც არის ყველაზე ბოლო კალათა ტრაფიკინგთან წინააღმდეგ ბრძოლის, მაგრამ იმ რეფორმების შედეგად, რომელიც განსაზღვრული იყო ვიზის ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმაში, საქართველო უკვე გადავიდა პირველ კალათაში, რაც მიიჩნევა, რომ არის საუკეთესო სტანდარტი და ევროპული პრაქტიკა ტრაფიკინგთან და ტრაფიკინგთან ბრძოლის წინააღმდეგ. ამდენად საზღვის მართვის თვალსაზრისით საზღვის ინტეგრირებული მართვა ში გვაქვს მნიშვნელოვანი მიღწევები და ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან, მათ შორის ინდივიდუალურად გაფორმდა მემორანდუმები, მაგრამ უკვე 19 ქვეყანასთან გვაქვს გაფორმებული საპოლიციო სისტემაში თანამშრომლობის მაღალი დონის მემორანდუმი, რაც გულისხმობს არა მხოლოდ ევროკავშირთან თანამშრომლობას უსაფრთხოების სფეროში, არამედ ინდივიდუალურად წევრ ქვეყნებთან მაღალი დონის თანამშრომლობას. თქვენ მოგეხსენებათ, რომ დიდ შემთხვევებში უვიზო მიმოსვლის მიღების შემდგომ ჩვენ გვქონდა გარკვეული გამოწვევები, ცალკეულ ქვეყნებში იყო ეს თავშესაფრის მთხოვნელთა რაოდენობა, იყო ეს ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფები თუ ასე შემდგომ, და სწორედ აი ამ ევროკავშირის მხრიდან აი ამ საკითხების დაყენების შემდგომ ევროკავშირის შეფასებით საქართველომ ითანამშრომლა საკმაოდ მაღალ დონეზე და პოზიტიური შეფასება დაიმსახურა სამართალდამცავ და უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობასთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოგვაწოდეთ ახლა, პრინციპში და არც ისე ცუდად გქონია საქმე ასოცირების შეთანხმების ანგარიში კი ეწერა ძალიან ბევრი კრიტიკული შეფასება და რეკომენდაციები, თუმცა თქვენ რაც გითხარით, გვაძლევს რაღაც დაიმედების საშუალებას. მე მაინტერესებს, აი მხოლოდ რაღაც სახელმწიფოთა შორის ურთიერთობა არ არის ხო, რაღაც სახელმწიფო არ არის რაღაც ერთი ადამიანი, რომელსაც მოთხოვ პასუხს, ადამიანების მონაწილეობა, მოქალაქეების მონაწილეობა არის ძალიან მნიშვნელოვანი აი ამ პროცესში, ასოცირების შეთანხმების პროცესში. ჩვენი მოქალაქეების როლი რამდენად არის მნიშვნელოვანი? ჩვენ ნახეთ აი ამ წლების განმავლობაში რამდენიმე მნიშვნელოვანი რეფორმა გატარდა ქვეყანაში, რომელიც ასოცირების შეთანხმებით იყო ნაკარნახევი, თუნდაც იგივე სიგარეტის აკრძალვა, ეკოლოგიის კუთხით განვითარებული რეფორმები, ასევე რაღაც ტექნიკათა თვალიერება, რომელიც არის ახლა ძალიან აქტუალური და ასე შემდეგ, უსაფრთხოების კუთხით ლიფტები და ასე შემდეგ, უამრავი თემა, რომელსაც ჩვენ შევეხეთ წლის განმავლობაში და ეს ყველაფერი ასოცირების შეკრულებით არის ნაკარნახევი და ევროპული სტანდარტით არის ნაკარნახევი. აი, ჩართულობაზე მინდა კითხოთ, რამდენად არის მნიშვნელოვანი ჩვენ რა როლი გვაქვს ამ პროცესში, რო გითხეთ, ხომ არ გავაფუჭებთ საქმეს მოქალაქეებით? იმიტომ რომ ვიცით, რომ აი თუნდაც უვიზო მიმოსვლის პროცესში მოქალაქეებმა კინაღამ გავაფუჭეთ საქმე. აი ამ ასოცირებით ნაკარნახევის სიკეთეებით რო სარგებლობთ, როგორ მოუფთხილდეთ ამას? ის ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფოს როლი, რომ მან სწორედ მიიტანოს ინფორმაცია და სათანადოდ აუხსნას მოქალაქეებს ის რეფორმები, რაც განსაზღვრული არის ასოცირების ხელშეკრულებით. ამიტომ სტრატეგიულ კომუნიკაციას ენიჭება ძალიან პრინციპული მნიშვნელობა. აი ეს კარგად ჩანს ყველაფერი ვიზა ლიბერალიზაციის ფარგლებში, როდესაც ჩვენი მოქალაქეების გარკვეული ნაწილი უვიზო მიმოსვლის მიღების შემდგომ მითხოვს თავშესაფრას ევროკავშირის და შენგენის ზონაში, თუმცა მათი აბსოლუტური უმრავლესობა 98% ბოლო წლის მონაცემებით იღებს უას, რამდენადაც ჩვენი მოქალაქეები არის სოციალური დაუცველობის გამო, იმის გამო ვთქვათ, აქ არის სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები, ამ ნიშნით ითხოვენ თავშესაფრას ევროკავშირის და შენგენის ზონაში, თუმცა ერთი ძალიან მარტივი წესი არსებობს, რომ თავშესაფარი შეიძლება მიენიჭოს მოქალაქეს, თუ ის არის გარკვეული დისკრიმინაციის მსხვერპლი, მაგრამ არა იმ ნიშნით, რომ ის არის სოციალურად დაუცველი. ამიტომაც სწორი კომუნიკაცია მოქალაქეებამდე, სწორად ინფორმაციის მიტანა არის სახელმწიფოს ვალდებულება და ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით აი საკმაოდ კომპლექსური და მნიშვნელოვანი რეფორმების ფონზე, რომელიც საზოგადოების დიდ ნაწილს ეხება, რომ სახელმწიფომ სათანადოდ აუხსნას მოქალაქეებს, რა მნიშვნელობა აქვს აი ამ რეფორმებს, რა შედეგებს მოიტანს და რაზეა გაჩვენილი. იმიტომ რომ ხშირად ხდება ხოლმე მე სხვადასხვა სტერეოტიპების და მითების გავრცელებაც იმისთვის, რომ ეს რეფორმები გარკვეულწილად აზიანებს საქართველოს
ინტერესებს, ან რიგ შემთხვევაში ხელს უშლის რაღაც წაფ განვითარებას, ან რიგ შემთხვევაში თვითონ მოქალაქეების ინტერესებში აშენებს. ამიტომაც ეთის ხვი თავისთავად ცხადია, ასოციაციების ხელშეკრულებით განსაზღვრული ვალდებულებები არის მნიშვნელოვანი თავად საქართველოსთვის, იმიტომ რომ ეს რეფორმები რომ არ იყოს განსაზღვრული ასოციაციების ხელშეკრულებით, ჩვენ თუ გვინდა ჩვენი ქვეყნის განვითარება, მაინც უნდა დავიცვათ. ხო, იქ არის რა თქმა უნდა მოცემული გარემო სტანდარტი, მაგრამ დღეს ფაქტია, რომ თბილისში ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი პრობლემები, მაგალითად ჰაერის დაბინძურებასთან დაკავშირებით, და ევროკავშირმა სულ არ დაგვიწესო სტანდარტი ჰაერის დაბინძურების დონე განგვისაზღვროს. თავისთავად ჩვენი სიცოცხლისთვის და ჯანმრთელობისთვის არის მნიშვნელოვანი ისო, ერთის მხრივ ჰაერის დაბინძურება არ იყოს ასეთი მაღალი, მეორე მხრივ ტექდათვალიერების საკითხი ჩვენ ვერ გადავაადგილეთ უსაფრთხოდ და მანქანები იყოს მოწესრიგებული. ეს პირველ რიგში უკავშირდება ჩვენი სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. ამიტომაც იმის გააზრება, რომ ეს დღეს ჩვენთვისია მნიშვნელოვანი და არა ევროკავშირისთვის, პირველ რიგში აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და აი აქ სახელმწიფოს აქვს ძალიან როლი, რომ დიდი როლი, რომ საინფორმაციო კამპანია სათანადო ჩატარდეს ყველა იმ მნიშვნელოვან ინფორმაციაზე, რა თქმა უნდა, რომელიც საზოგადოების მარტო ჯგუფს ეხება. დიდი მადლობა ძმობი და ჩვენ საკმაოდ საინტერესო საუბარში. იმენა საინტერესო. მნიშვნელოვანი რეკომენდაციები მიიღეთ ბატონი გოგიტასგან. ყურადსაღები. მე შევახსენებ მაყურებელს, საქართველოს უსაფრთხოების და განვითარების ცენტრის ევროკავშირის პროგრამების დირექტორი გოგიტა ღვედაშვილი იყო ჩვენი სტუმარი.